ასლან აბაშიძე მე მგონია არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი, რომელმაც არც ერთი გოჯი მიწა არ გაყიდა უცხოელებს. და მას თავაზობდნენ, ვთქვათ, ერთი კვირით, კვირაში ერთხელ რომ გადაცემა მოეწყო ჩვენ მეზობელი ქვეყნის ენაზე, ამ გადაცემაში 30 მილიონს თავაზობდნენ ყოველ კვირა და არ ქნა. და დაიბარა ყველა და ვინცო ერთ არა ქართულს გამიწერსო, ახლა იმას არ გასახელებ შეგნებულად. მეო ოჯახიანად გავასახლე. მე ვთქვი ბატონო, არ გინდა ახლა ეს ესეთი უკიდურესი რაღაცები, რაღაცას შენ არ იცი. იმას რო აქ ერთ კაცს რო ჩამოიყვანო, მერე ვეღარ გაასახლებ. მე ვთქვი მე თუ არ ვიცი, მე ამის სპეციალისტი ვარ ეს. არა. ვინ არ უნდა ჩამოგვეყვანა, ვის უფრთხოდა? თურქს, რომლებმაც საერთოდ დაკარგული აჭარა ჩვენთვის.